მოგესალმებით, ტია ჯიზე. 42 წლის დიანა სპენსერ უელსის პრინცესა გახდა. ჩარლზისა და დიანას ქორწილი მნიშვნელოვანი მოვლენა იყო და ბევრს როგორც ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი სანახაობა ისე დაამახსოვრდა. მარგალიტებითა და მძივებით გაფორმებული საქორწინო კაბაკი მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებულ კაბებს შორისაა. საქორწინო ცერემონიისთვის მზადება სრულიად გასაიდუმლოებული იყო. მეტიც მას შემდეგ, რაც უელსის პრინცესამ კონკრეტული მოდელი დაამტკიცა, დიზაინერებმა იქამდე არსებული ესკიზები გაანადგურეს. ცნობილია ისიც, რომ პრინცესა დიანასთვის სათადარიგო კაბაც შეიქმნა, რომელსაც დღის სინათლე არ უნახავს, მაგრამ იყო კიდევ ერთი დეტალი, რომელიც ბევრ ადამიანს გამორჩა. პრინცესა დიანასთვის 542 მძივისა და 112 მარგალიტისგან გაფორმებული ფეხსაცმელი სპეციალურად შექმნეს, მაგრამ ეს წვეულების ფეხსაცმლის ყველაზე სენტიმენტალური დეტალი არ ყოფილა. საქმე ისაა, რომ დაბლძირიან დახვეწილ ფეხსაცმელზე სიძე პატარძლის ინიციალები იყო ამოტვიფრული. ფეხსაცმელი კლაივ შილტონმა შექმნა და მის შეკრვაზე 6 თვე დასჭირდა. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი სიახლეები.